აღარ ჩდედექი მიკრძალა. საერთოდ აღარ ჩავთა. გიორგი თუ გითხრა აჭარელიო, მე ვარ ის აჭარელი. ზოგირტყამდი საჩუქრებსაც. ხო, გიორგი ძალიან კარგი ადამიანია, მე რო ჩამოვალ ბათუმში, ვნახავთ ყველას. კარგია, კარგი. მე გიტყამდი გუშინ საჩუქრებს მე რო ვიყავი ის. ხო, ვიცი, ეხა შენ იცი რა უნდა გითხრა, ამა ჯიბრით ერთი რამე დაარტყი ძლიერი. რო ითამაშებ, შემოვალ. შემოდი და აი იმათ გული გაუხეთქი, აი. მჰმ. მე რატო არ მაფოლავებ? მე დაგაფოლავე შენ რატო არ მაფოლავებ მე? გაფოლოვებ, აგერა ვარ, აი გაფოლოვებ, ეგე დაგაფოლოვებ, მომხედე, ბათუმში ცხოვრობ? კი, ქეთი. ნუ აი ბათუმში მე თეთრი ეს რო არის თურქული რესტორანი, ხო იცი? კი. მანდაც დამპატიჟეს მე, თვითონ უფროსმა რა რესტორნისა ცოტა მუსულმანი კაცი არის. როდის მოდიხარ? ხო და მაგას ელოდებიან რომ მე მივიღო გადაწყვეტილება რომ წავიდე, უნდათ ფინანსურადაც დამაფინანსებენ და მომღერალი უნდათ ჩემგან რა. კარგია, ქეთი, მე კარგი, ცოტა ტვინს გაანიავებ, ცოტას გაერთობი, დაისვენებ. კი, აი ამ რაღაციდან გავალ რა და განტვირთვას გავუკეთებ მართლა ჩემ თავს, თორე ეს უკვე გაბოროტებულია რომ ვაკვირდები, კეთილ სახეს იჩენს, მაგრამ მაგარი გაბოროტებულია. ვერ და ვერ ვიგებ რატო გაბოროტდა ესე. ვერ ვიგებ. იმიტომ რომ უნდა რომ გახდეს რაღაცა, მაგრამ შენ ჯერ შენ ხარ ქეთი და მერე მაგი. პირველი იყავი შენ. ავიდეს მაღლა, იცეკოს, იმღეროს, გახსნას რესტორნები, გახდეს ჩემნაირი მრავალფეროვანი ნიჭის პატრონი და მერე ისე მიაღწიოს ვარსკვლავობას და პოპ რეიტინგობას. მარტო თამაში არ არის. ყველაფერში უნდა, ყველა სფეროში უნდა მიგიწვდებოდეს ხელი, ყველაფერი უნდა გქონდეს მორგებული. სადაც გინდა წახვიდე და მოხვიდე, თუნდაც ისიც ავიღოთ, აი საუბარი, ლოგიკა, ტაქტიკა, ამ ყველაფერს უწევს მსოფლიო ვარაუდს. ყველა ადამიანი. პირველი ადამიანში არის ნიჭი, ქეთი. რა თქმა უნდა. შენ გაგაჩნია ეს ნიჭი, სიმღერა. ხო და გახდეს, მე მყავდა გვერდზე, დუეტებს ვწერდით, ვეუბნეოდი გავაგრძელოთ, ჩავწეროთ, ვიყოთ ერთად, ვიცხოვროთ ბედნიერად, როცა გულში მყავდა, როცა გულამდე მყავდა. მაგრამ მაგან ბლოგერობა არ ჯობინა ქეთის თავს. ფული აირჩია ქეთის თავს და რეიტინგი. და ეს მსოფლიომ დაინახა, ხალხმა დაინახა უკვე. ქეთის შეურაცხყოფები მიაყენა ისანში, იქით მაინც მიუტევე, მაინც ვაპატიე, მაინც შევიწყალე. მაინც გულით და მაინც მეცოდებოდა და მაგრამ იცი რამ გამოუვიდა? ღორის სტილი დაგაჯდა ფეხიდან, აი ეგ აგაჯდა და ზედ გადაგიარა მერე, გაიგე? ბოლო დროს უკვე მალბოროებზე დავსვი. არაფერი არ ეკლდა, თავიდან დაწყებული ფეხამდე. რამე გადმოურიცხია ჩემთვის? აი თქვა აბა. რამე მარტო აი ეგ საჩუქრებს არ ტყავს. რამე გადმოურიცხია? ქეთი როგორ ახარო უთქვია?